მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოქროსფერი, ჩვენი ოქროს ტარო. აი ეს ტარო, ნახეთ როგორი ლამაზია. ასეთ თემაზე, როგორი იქნება მომდევნო 6 დღე თქვენთან მიმართებაში. Როგორი იქნება მომდევნო 6 დღე თქვენთან მიმართებაში. Pozitivuri da negativuri aspecte. Rațunda gaitvalisinot, rațunda icodet, aba nahot ce vegithot. Rațunda icodet, rațunda moelodet, aba momavali epsitvis driscan mavlobaji. Tveni ceana picri, urtier tobebi, adamieneptan, contacti adamieneptan, sazogadoibaji, tveni urtier toba. Da sertot, rugoric neba ganscobit aiz, mumdevnu epsitret, avisi energoinformațiuli, veli, ai am 6 დღის, რა energetica იქნება, რა როგორ პალასაზე იქნებით, გესმით? Ai როგორ გზას გაივლით, ai ეს 6 დღე რა გზა იქნება? Energetikuli თვალსაზრისით. Ნახოთ. Ნახოთ აბა. Ეს გზა, რომელიც უნდა გაიაროთ თქვენ, ეს 6 დღე. Როგორ ხედავთ ტარო თქვენ? Როგორ ხედავთ? Თქვენი მოლოდინის რეჟიმი, რაღაცას ელოდებით, რაღაცა ახალს. Შეიძლება ადამიანსაც აგვერდებოდეთ, შეიძლება რაღაცა სიტუაციას აგვერდებით. Ვნახოთ აბა. Ვნახოთ, როგორ ხედავს კვირას, აი ამ თელ კვირას, ნუ აი ამ 6 დღეს თქვენთან მიმართებაში, აბა შევხედოთ. Როგორ ხედავს თელ კვირას თქვენთან მიმართებაში. Გაჩვენოთ ხო? Აი მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში იქნება ძალიან წარმატებული. Აი ეს განსაკუთრებით პირად კი არა და კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში შეიძლება იყოს სამსახურის შეცვლა, უკეთესი რა თქმა უნდა, უკეთესი სამსახური, უკეთეს სამსახურში გადასვლა, ხელფასის მომატება, დაწინაურება, თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. Ფინანსებს რაც ეხება. Რაც შეეხება რომანტიკულ ურთიერთობას, აქაც ჩანს კარგი თბილი ურთიერთობა, ურთიერთგაგება. Მოდით ნახოთ ახლა ცალცალკე განვიხილოთ. ცალცალკე განვიხილოთ. ცალცალკე განვიხილოთ ახლა ჩვენ მთელი კვირის აი ეს სფეროები, ხო? კარიერული, რომანტიკული, ჯანმრთელობა, თქვენი ჯანაფიქრი და ასე შემდეგ. Როგორ ხედავს კარტი აი ამ ყველაფერს, ამ 6 დღის, მომავალი 6 დღის განმავლობაში? Ნახოთ. Პირადი ურთიერთობა. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენი მცდელობა, თქვენი მონდომება, თქვენი მონდომება, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. ან ეს ერთი ვარიანტი, რომ შეინარჩუნოთ ურთიერთობა. მეორე ვარიანტი, რომ მოწინააღმდეგეები, რომლებსაც არ მოსწონთ ეს ურთიერთობა და თქვენი აი ამ ურთიერთობაში ყოფნა, აი ამ მოწინააღმდეგეებს, შეიძლება ესენი იყვნენ ოჯახის წევრები, შეიძლება ესენი იყვნენ მეგობრები. Მოკლედ არ მოსწონთ რა ამ ურთიერთობაში თქვენ რო ხართ. Და თქვენ ეწინააღმდეგებით ამ ადამიანებს. Აქ თქვენ ჩანხართ გაღიზიანებული, განერვიულებული, მაგრამ ამ ადამიანებზე უფრო მაღლა მდგომი. Ესე იგი, აი აქედან გამომდინარე, ნახეთ, მოწინააღმდეგები, ესე იგი კვერთხები. Ნახეთ, რამდენი მოწინააღმდეგე ჩანს, ხო? Აი აქ. ამ მოწინააღმდეგებზე მაღლა დგახართ თქვენ, გამარჯვებული. Თუმცა გიჭირთ მათთან ბრძოლა. Მაგრამ მაინც მაღლად გეხართ. თქვენსაც გაიტანთ და თქვენი გაგაქვთ კიდევაც. Ანუ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Შემდეგ ვნახოთ აბა რამდენად თქვენია აი ეს ურთიერთობა. თქვენ რაღაცას ელოდებით ამ ურთიერთობიდან. ხანდახან შეიძლება ითქვას რომ თითქოს ფიქრობთ რომ ჩემები იქნებ მართალი იყვნენ. Იქნებ მართლაც ჯობდეს რომ გავიდე ამ ურთიერთობიდან. Იმიტომ რომ თქვენ რაღაცას ელოდებით, იცით ამ ურთიერთობიდან. ელოდებით, ელოდებით, ელოდებით. ნახოთ აბა, თქვენს გვერდით მდგომი ადამიანი როგორ დგას თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ.
ეს არ არის მზად ეს ადამიანი დღეს დღეობით რომ სერიოზულად მოეკიდოს ოჯახს. Საერთოდ სასიყვარულო ურთიერთობების მიმართ არის არასერიოზული ეს რომ გახსოვდეთ თქვენ. Აი ამ ყველაფერს ამჩნევენ თქვენები. Თქვენი კეთილის მსურველნი. Საერთოდ შორიდან მაყურებელი ბევრ რამეს უფრო კარგად ამჩნევს ვიდრე თვითონ ის ადამიანი ვინც აი იმ სიტუაციაშია. Ხომ გესმით? Ამიტომ ზოგიერთ რამეში დაუჯერეთ რა თქვენებს კეთილს მსურველებს. Ხო. Ну, აქ ჩანს ისეთი სიტუაცია. Აბა ნახოთ. დროულად უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, ან დარჩენა, ან გასვლაზე. Და აბა ნახოთ, რას გირჩევთ თქვენ? Რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში დარჩენა, გასვლასთან დაკავშირებით? Აბა შევხედოთ. Თქვენ აქ ჩანხართ ფინანსურად, კარგად, ნორმალურად. Და ნახოთ, ხომ არ არის ამ ადამიანის ინტერესი, ფინანსური ინტერესი. თუმცა ამას ამჩნევთ თქვენ ამ ადამიანს. Ამჩნევთ, რომ ფინანსური ინტერესი აქვს. Მაგრამ რა ვუყოთ გრძნობებსაც? თქვენ გაქვთ გრძნობები ამ პიროვნების მიმართ და რაღაცნაირად თვალს ხუჭავთ აი ამ ყველაფერზე. იმდენად გინდათ მასთან ერთად ყოფნა. თქვენ აქ ჩანხართ ინტელექტუალური ადამიანი. კარიერა გელოდებათ ძალიან კარგი და აი თქვენ თვითონ გადახედეთ აბა ამ ურთიერთობას, რაც თქვენ ეს პიროვნება გაიცანით. ხომ არ ქონდათ თქვენ შეფერხება საქმიანობაში? Იმიტომ რომ ენერგეტიკული თვალსაზრისით ეს პიროვნება თქვენ გართმევთ ენერგიას. Და აი ეს ენერგია გაზარალებთ თქვენ ფინანსურად. იმიტომ რომ თქვენ ფიქრობთ ამ ურთიერთობაზე, თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე და ეს ფიქრები და ეს ემოციები ყველაფერი აისახება თქვენ საქმიანობაზე. მოდით ნახოთ აბა რა უნდა ამ ადამიანს თქვენ ცხოვრებაში, თქვენგან რა უნდა, რა სურს? Ამოვიდა ფორტუნა, ახეთ ფორტუნას კარტი ამოვიდა. Და რა სურს ახლა ამ ადამიანს? Расурс. Ახლა რომ გითხრათ რომ ამ ადამიანს არ უნდა ხართ, არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ ნახეთ თითქოს რაღაცა მომენტებში თითქოს იმისიც ეშინიო რომ არ წახვიდეთ მისგან. არ უნდა რომ გახვიდეთ მისგან. Და ხანდახან გონია ეს რომ თქვენ მასთან არ გაჩერდებით. Ხო ნახოთ რას იზავთ თქვენ ამ ურთიერთობაში, როგორ გაგვიგზელდა საუბარი. Რას იზავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Მე ვფიქრობ, რომ თქვენ გახვალთ ამ ურთიერთობიდან, ბოლოს და ბოლოს გადაწყვეტავთ, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან და დასრულდება ეს კოშმარული ურთიერთობა. დასრულდება ეს თქვენი კოშმარული ყოფნა, რა. რომ არც იქითხართ, არც აქეთ და თან იმასაც გრძნობთ, რომ ეს არ არის სათქვენო. არ არის, ნუ სათქვენო. თქვენ სხვა დონე ხართ, ის სხვა დონეა. ეს არის შეუმდგარი პიროვნება. შეუმდგარი, ჩამოუყალიბებელი. რაღაცა ბავშვივით, რაღაცა, როგორია, იცით, თქვენთან ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს ერთი, აი ასე დავიწყოთ. ძალიან კომფორტულად გრძნობს თქვენთან თავს და აი როიყვან თავშესაფარივით ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის. თავშესაფარი, აი ნამდვილი თავშესაფარი. Და ეს თავშესაფარი რომ გამოეცლება ამ ადამიანს, მე ნუ ცუდად იგრძნობს თავს, ხო? და ამას ყველაფერს ეს აცნობიერებს, რომ ცუდად იგრძნობს თავს. ამიტომ არ უნდა რომ თქვენ გახვიდეთ მისგან. Მაგრამ ნახეთ ერთის ფრივ თქვენ დაისვენებთ, დამიჯერეთ მე თქვენ, იმიტომ ეს ადამიანი არ არის სათქვენო. თქვენ დაისვენებთ და მომავალში გაგახსენდებათ ეს ურთიერთობა როგორც აი кошмарული სიზმარი. Და ღმერთს მადლობას ეტყვით, რომ კიდევ კარგი რომ დასრულდა და დავისვენე. ეს რაც შეეხებოდა პირად ურთიერთობას. Ანუ საუბრობთ ესე იგი მომავალ 6 დღეზე და აი ეს მაგათად პირადი ურთიერთობა გაცდა კიდევაც ამ 6 დღეს. ხო ხვდებით, გაცდა, იმიტომ რომ უფრო მომავალიც გამოჩნდა. შემდეგ, ახლა ნახოთ აბა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. 6 დღეში როგორ ჩანს? 6 დღეში როგორ ჩანს? მომავალ 6 დღეს როგორ ჩანს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები?
გეუბნებით, თქვენ წარმატებული ადამიანი ხართ. Კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახეთ, როგორი წარმატება მოდის თქვენკენ. Აი, თანაც უსწრაფესად. Თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ვითარდება კარიერულად. Ну, სწავლობს, სერტიფიკატი და ასე შემდეგ. Კურსებს გადიხართ, სხვადასხვა კურსებს. Იღებთ სერტიფიკატებს. Მოკლედ ვითარდებით. Თქვენ ხართ განვითარებადი ადამიანი, ესეც უნდა იყოს, ადამიანი უნდა ვითარდებოდეს. Რაც უფრო განვითარებულია და რაც უფრო ნაკითხი ადამიანი, უფრო შორს ჭრეთს მისი, ასე ვთქვათ, მესამე თვალია თუ რაც არის ინტუიცია. გესმით, უფრო შორს მჭრეთია ასეთი ადამიანი. Ვნახოთ აბა კიდე კარიერასთან დაკავშირებით, ვნახოთ კიდე ინფორმაცია. Ინფორმაცია თქვენი მიზანი, რაღაცა დასახული მიზანი გაქვთ, რაღაცა ერთ-ერთი მიზანი გაქვთ თქვენ დასახული და აი ეს მიზანი ცოტა რაღაცა გაზვიადდება დროში, ცოტა გაჭიანურდება, იმიტომ რომ ჯერ ამისი საფუძველი არ გაქვთ, რომ მოეჭიდოთ ამ თქვენს აი ამ რაღაცა მიზანს, ამ საქმიანობას. Მაგრამ არც ეს არ არის პრობლემა, ამ საძირკველსაც გაიმყარებთ და შემდეგ უკვე ამ მიზნის მიღწევაც ჩანს. Ამისთვის გაქვთ თქვენ ენერგიაც, მიზანსწრაფვაც და ინტერესი. Და ვნახოთ აბა შედეგი. Შედეგი, ცოდნა, ცოდნის მიღება, სინათლე და იცით, ცოტა მეტი ემოციები ჩანს, მეტი ემოციები და აკონტროლეთ ეს ემოციები. აი ამ დასტაში ხომ არის საერთოდ ტაროში 78 არკანი, ხო? აი ეს არის დამატება. მე 79 არკანი და ძალიან მომწონს და ამასაც ვამბობ ხოლმე, ამასაც ვშიფრავ ამ არკანს. თქვენთან დაკავშირებით ამოდის ეს ადამიანი, რომელსაც ხელზე ნახეთ სანთელი უჭირავს, ანთებული სანთელი. ანთებული სანთელი, ეს არის განათლება, ეს არის ცოდნა. ეს არის ხედვა. ხედვა, შორს ხედვა. Sad ეხლა განათლებულ ადამიანს რო აქვს ხო შორს ხედვა და სად გაუნათლებელს ხო ესია. Ამიტომ თქვენ ხართ განვითარებადი ადამიანი. Შემდეგ ვნახოთ ეხლა კარიერაში ვსაუბრობთ, ეხლა ისევ კარიერაზე ვსაუბრობთ. Ნახეთ კარიერასთან დაკავშირებით თქვენი მიზნების მიღწევა, უძრავი ქონება. Კიდევ არ ვიცი რა რაღაცა ძალიან დიდი წარმატება და სამყაროს გიწყობთ ხელს. სამყაროს ხელშეწყობა გაქვთ ძალიან დიდი. Მიზნის მიღწევა. Მაგრამ როგორ რაღაცა ნახეთ, რომ მიაღწევთ რაღაცა მიზანს, ხო? თითქოს მერე ჩანს გაჩერება. Არ უნდა გაჩერდეთ. Თუ ფიქრობთ, რომ მეტად აღარ ვითარდება ეს საქმე, მაშინ უნდა შეცვალოთ. ის ფინანსები, რასაც თქვენ მოგიტანთ აი ეს საქმიანობა, სხვა საქმე წამოიწყეთ, გესმის, სხვა მუხტი, სხვა ნაპერწკალი გააჩინეთ. Იმიტომ რომ ეს ყველა საქმე, აი ყველა საქმე, ხო, რაღაცა ვითარდება, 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 ყველაფერს აქვს თავისი ბოლო, ხო ესია? აი ეს ბოლო, ის ბოლო დაასრულეთ, მაგრამ ისე დაასრულეთ, რომ იქიდან რაღაცა სხვა ნაკოფი გამოვიდეს. Ანუ სხვა საქმე განავითარეთ, მიხვდით? Სხვა საქმე. Მადლობა უთხარით ამ ძველ საქმიანობას და გააგრძელეთ ის ახალი სხვა, ასე ვთქვათ, ნაკადი თუ აი არ ვიცი, როგორ გითხრათ. Ხო, ну რაღაცა ესეთი. Შემოსავლის წყარო. Შენაკადი, ასე ვთქვათ. შეგიძლიათ აი ამ ძირითადი საქმიანობიდან სხვადასხვა შენაკადები გამოიყვანოთ, აი ესე შემოსავლის წყაროები. Ხო, და როცა აი ეს მიაღწევ თავის მომწიფდება აი ეს ძირითადი საქმიანობა, ხო, და როცა შეამჩნევთ, რომ აღარ გაძლევთ ისეთ შემოსავალს, მე როგორ გადახვალთ აი ამ შენაკადებზე, ასე ვთქვათ, პატარ-პატარა შემოსავლებზე. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Ხო, ეხლა ჩვენ დავანებოთ აი ამ კარიერას თავი, მე მგონი კარგი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. Შემდეგ სოციუმში როგორ ხედავთ თქვენ ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორია? ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში ვცხოვრობთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენზე რას ფიქრობენ, ხო ესია რა? ნახოთ აბა, რას ფიქრობენ თქვენზე? სოციუმში როგორ გზნობთ თავს? ნახოთ. რას ფიქრობენ თქვენზე ადამიანები? შევხედოთ. ძალიან ბევრი მოშურნე ყავთ.
ძალიან ბევრი, ძალიან დიდი დოზით არის ნეგატიური ენერგიები თქვენ სირკულივ. ეს მე არც მიკვირს, რაც უფრო კარგია ადამიანი, მით უფრო მეტი მტერი ყავს. Ხვდებით ხო? Მით უფრო მეტი მტერი ყავს ასეთ ადამიანს, არ არის ეს გასაკვირი. Თქვენ უნდა იყოთ ძლიერი, უნდა იყოთ ქველმოქმედი, რომ დაუშვათ მოშორნე ადამიანმა აღარ გაივლოს გულში თქვენს მიმართ ცუდი და ბოროტება. Ის უკვე კმაყოფილი იქნება, რომ აჩუქებთ რაღაცას, რომ გაიღებთ სიკეთეს, ეს მატერიალურად იქნება თუ როგორც იქნება. Ის უკვე დაგეხსნებათ, აღარ იქნება ცუდად თქვენს მიმართ განწყობილი. Ასეთი თქვენ ძალიან ბევრი გყავთ დაგროვილი ასეთი ადამიანი. Და იცით რა არის ეს თქვენი შეცდომა. Არ უნდა დააგროვოთ ასეთი ადამიანები. უნდა იყოთ თბილად, ტკბილად, ქველმოქმედი, პატივისცემა უნდა გიყვარდეთ ადამიანების მიმართ, იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც იცით ნაკლებად არიან ფინანსურად თქვენთან შედარებით. Შეიძლება თქვენც არ ხართ მილიონერი, მაგრამ თქვენთან შედარებით უფრო ნაკლებად არიან. Ამიტომ ქველმოქმედება მაინც ყოველთვის უფრო ლამაზად ჩანს. Გარდა ამისა, თქვენ იქნებით მაგალითი იმ ადამიანებისთვის და ისინიც გახდებიან თქვენნაირი შრომის მოყვარეები და ქველმოქმედები. Აი აქ ჩანხართ თქვენ, ქალბატონო. თქვენ ჩანხართ, ეს არის ქალბატონებისთვის ეს გაშლა. Ძირითადად უფრო ქალზე ამოდიოდა უფრო ინფორმაცია და იმიტომ. Თქვენ ჩახართ აქ როგორც იმპერატორი ქალი. ამ არგანის მიხედვით ვიტყოდი, რომ ვისაც დედობა სურს, ვისაც დაოჯახება სურს, ეს არგანი არის მათთვის. დაფეხმძიმება, დაოჯახება, ბედნიერად ყოფნა. ამ ქალბატონს იცავს პლანეტა მერკური. Планета Меркури ეს არის ყველაზე ცეცხლი, ყველაზე ცეცხლოვანი, ყველაზე ცხელი პლანეტა პლანეტებს შორის. ენერგია, ხნეობა. ეს. ვნახოთ ახლა შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს მომდევნო 6 დღეში, მიმდინარე 6 დღის განმავლობაში როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას, აბა შევხედოთ. იპნება კარტები. კარგით ამოვიღოთ მაშინ ეს. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ყველაფერი კარგად არის. თქვენ გეფიქრებათ პირად ურთიერთობაზე, ეს არის მეტი არაფერი. გეფიქრებათ პირად ურთიერთობაზე და ამასთან დაკავშირებით გაქვთ ღვთისმფარველობა, ღვთისშეწევნა. Და თქვენ არ უნდა ინერვიულოთ ამაზე, იმიტომ რომ ყველაფერი რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ეს ხდება ზემოდან, სამყაროდან, სამყაროს ჩვენ ვუყვარვართ და რაც ხდება ჩვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება, ჩვენი კეთილდღეობისთვის ხდება, რომ ჩვენ ვიყოთ მშვიდობიანად, სამყარო ჩვენ გვიგზავნის სხვადასხვა განსაცდელებს, რომ ჩვენ ვისწავლოთ, როგორც აი ახლადადგმული ბავშვი, ფეხადგმული, ახლად ფეხადგმული ბავშვი, ხო, ნაბიჯებს დგას. Ай севат ჩვენს მინიშნებებს გვაძლევს. Აქ ეს რომ ჩაიდინე შენ ადამიანო, ამიტომაც მოხდა ეს. გესმით? Ай აქ რომ ეს დაგემართა, ამიტომაც მოხდა ეს. შენი შეცდომის გამო. გვესაუბრება აი ასე მინიშნებებით სამყარო. ხო, ახლა შემდეგ ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი უახლოვესი 6 დღის განმავლობაში. ნახოთ როგორ ხედავს არო. Ვენს ჩანაფიქრებს უახლოვესი 6 დღის განმავლობაში. უახლოვესი 6 დღის განმავლობაში ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეკმავთ უახლოვესი 6 დღის განმავლობაში, რაღაცა კარგი ამბავი მოდის ჩემოკარგებო. კარგი ამბავი უნდა მოხდეს. ესე იგი, სულ თავიდან რო დავიწყეთ, ხო? ამოვიდა 10-იანის. ეხლა მომნახო, მოიტბინეთ, გავწყვიტავ ცოტა ხანს ვიდეოს და შემოგიერთებით. მომნახავ 10-იანის მონეტების არგანს. აი თავიდან ნახეთ, 10-იანის მონეტები ამოვიდა კარიერაში თქვენთვის.
მიმდინარე 6 დღის განმავლობაში, კარიერაში გამარჯვება და არა მარტო კარიერაში, აქ ჩანს რაღაცა პირად ურთიერთობაშიც, მაგრამ უფრო მეტად კარიერა ჩანს. კარიერაში ჩანს ძინსვლა. Აი ნახეთ თქვენი ჩანაფიქრი. Მიმდინარე 6 დღის განმავლობაში ჩანს აი ესეთი 19 არა ხო, 19 არგანია, ეს არის მზე. Ну, беднереба, დიდი წარმატება ჩანს. Აი შემდეგ. Შემდეგ ვნახოთ ახლა და საერთოდ ხო, თქვენი ჩანაფიქრი ესეთია, თქვენი ჩანაფიქრი 6 დღის განმავლობაში ჩანს აი ასეთი. Და ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი. Რას მოგიტანთ სამომავლოდ ეს ჩანაფიქრი. О, წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები. Საერთოდ ეს არკანი დაიმახსოვრეთ შემოკარგებო, ვინც ხართ ტაროთი დაინტერესებული. Როცა ეს არკანი ამოდის, ეს არის ძალიან წარმატებული არკანი. ძალიან. Დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი ციფრია, 10-იანის მონეტებია, უზარმაზარ წარმატებაზეა საუბარი. Შეიძლება ეს იყოს მოულოდნელი, შეიძლება ეს იყოს ლატარიაში, შეიძლება ეს იყოს ლატარიაში გამარჯვება. Ну, რაღაცა კარგი ამბავია, ხო? Და როცა ასეთი წარმატება მოდის, იქვე ჩნდებიან ხოლმე, აი დიდმა ფულმაო, თაღლი დიდი თაღლითები იცისო, რაღაცა მოზიდვა, ხო? თაღლითების მოზიდვა. Და ამიტომ ფრთხილად იყავით, რომ წალქვეშა დინებები აი ასეთი რაღაცა ჩანს, დემონი, ნეგატიური ენერგიები. Გამოჩნდებიან, ანუ დიდი ალბათობით, ну, დიდი ალბათობით გამოჩნდებიან ნეგატიური ენერგიები და იყავით ფრთხილად, იყავით ფხიზლად, რომ შეინარჩუნოთ აი ეს კარგი პოზიცია. მიხვდით ხო, რასაც ვამბობ? აი ეს კარგი პოზიცია, რომ შეინარჩუნოთ. აი ეს. ნახეთ, როგორ ჩანს ბწყინავს პირდაპირ. ბწყინავს როგორც ინფორმატიულად, ასევე თვითონ არკანებიც არის ძალიან ლამაზი. Აი ესე გამოიყურება მომდევნო 6 დღე, რაც მოდის თქვენკენ. დიდი წარმატება, დიდი სიხარული. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე ჩემთან ერთად. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგხდით ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები. Da, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ, არ აქვს შეთვის მნიშვნელობა. Უშუალოდ თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Და სულ წარმატებულ გზაზე თევლოთ. Მომდევნო 6 დღე ყოფილიყოს ისეთი თქვენ ცხოვრებაში, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.